ცხოველურ TikTok-ში ხალხო გაიტრენდა ესეთი რაღაც. ჟელიბონი უნდა აიღო, დაასხა სპრაიტი ან კოკა-კოლა, გაყინო და ისე უნდა გასინჯო რა, დიდდება თითქოს ზომაში და რაღაცა გემოეცვლება და ნახოთ რა გამოვა ეხა. მე მაგ გამი ბევრი მაქვს. და მე მაქვს კოკა-კოლები, კოკა-კოლებს კოკა-კოლას დავასხავ. ამას კი ესა გამი ბერს კი სპრაიტს. პირველ რიგში ზიარ ჭურჭელში ჩავყაროთ ჟელიბონები. ავხსნათ კოკა-კოლა და სპრაიტი. აი ესეთია ეხლა 24 საათი დავაცდით. უნდა გასივდეს და მერე უნდა გავყინოთ. წავიდა. გავიდა ხალხო 24 საათი და ამ 24 საათში ქრისტიმა ეს თითი მოიტეხა, აი ეს ხვალ მივალთ ალბათ რაღაც მოუფერხებენ, ჩაცვავენ გიფსში. მანამდე კიდე ეს დავაგემოვნოთ. აი გაიყინა. ზარმაზრები გახდა, აი არ ვიცი, ძალიან დიდები. აი ამას უყურეთ. შეხედე! ხელა არის. ეხლა მთავარი არის გემოზე როგორია. პირველი ეს დათვები გავსინჯოთ. დათუნიები გავსინჯოთ. მმ. ძალიან კაია. რა მაგარია. მმ. ჩვეულებრივ ჟელიბონს ეს ვარჭობდეს. ასე დავით. გაყინული ხილის ნაყინები რო იყო ხოლმე თუ გახსოვთ. მაგის გემო აქვს? შეიძლება ეხლაც არის რა, თუ გახსოვთ რა ხო. აი მაგის გემო აქვს ზუსტად და ბოლოში აი შუაში არის აი ეს ჟელიბონის ეფექტი რა. ხო, ძალიან კაი რაღაცა. ეს არის სპრაიტით, ეხლა მოდი კოკა-კოლით გავსინჯოთ. აი ესეთია. დიდები. ნახოთ აბა. და. რო არ მირღიჭო. ეს ცოტა ბანდვია. ამას არ გიჩევთ. რაღაცნაირი გემო. ქოასავით არ ბიჭო შიგნიდან. აი ეს არის საოცრად კარგი. ძალიან მაგარია. სპრაიტით ჯობია გააკეთოთ კოკა-კოლით არ შეიძლება ესეც კაი იყოს სპრაიტით რა.